სამედიცინო ინსტიტუტი დაამთავრე. და ბოლო ლექციაზე რა გვიქნა იცი ლექტორმა? აუ, რა გვიქნა იცი? რა გვიქნა? აჰო, დაგვირიგა კაბერილი რეზინის პინგვინები და 11 წალი ჟირაფი. აი რა გამეშვი, შენ არ მოგიწევია? თან ეხლა ავიღე ფარმაცევტის დიპლომი. მუშაობა ხო უნდა დავიწყო, კარიერა ხო უნდა გავიკეთო. იცი? ჩემი ცხოვრების ესეთ საპასუხისგებლო მომენტში ციხეში რომ დამიჭირონ მაგროთ ეხავს. კანონს რატო არ უარ? ბიჭო. ლოს-ანჯელეს 90 წლის შემდეგ. Salamandra's laboratory, 11 საათი და 14 წუთი. Elmo McElroy, პროფესია გენიალური ქიმიკოსი. Pasadena, California, 11 საათი და 28 წუთი. We'll play on your fate when the gamble gets a slate.
დაკოტა პარკერი, პროფესია დაქირავებული მკვლელი. შენ რა არ დაგიჭირეს? საქმე დაიხურა. მოწმეებიც არ არის, პრობლემებიც არ არის. სალამანდრა, ნარკობარონი. ხოდა ეხა ისევ ბედნიერი ვარ. ესა, შენ ვალს 100,000 ჩამოეჭრა. აი გოგოხა. რაც დარჩა, თუ გინდა ფულად გამისტუმრე, ანდა ერთხელაც დამეხმარები. კაი, ნახოთ. კოქტეილი. გენიალურ ქიმიკოს გაუმარჯოს, ელმო მაკელროის. ის ად არის? ინგლისელი. სად არის? სად გაუშვით? რავი, იქ ვიქნებიო. მაგარი ნაბოზვარი გამოდგა. ინგლისელი დაიკიდე. ისენი ახალი ნარკოტიკი სად არის? მიდი აბა ის ქიმიკი მოიყვანე. კარგი. მიდი, კაინძერი. ელმა მომიყვანე. არ არიან. სად არიან? იქნებ სხვა საქმეც გქონდათ. კლეო! სხვა საქმის დედამოთხარ, როცა აგზივარ! აი დასრეხა, დროზე და დროზე იპოვე ისინი სადაც კიდა! ეხლავე! ფუშა. ნეხოი ასება. ერთი წუთით. გამარჯობათ, მე ელმო მაკელროი ვარ. ეხლა ყველანი დამწკრივდით, გამოეკანეთ და დამასკანეთ აიაგერ. ეს რა არის? იო ტვაიო. შეთესლო, ისუბედა. ძაღლდი ნაბიჯვარო. Through my bad fortune.
სადახარ მჭირდები. ვეგასში მივდივარ. ეხლა მომისმინე. ლივერპულში. ცხოვრობს ერთი ნაბუზვარი. რანი ქვია ბოსის გასტელი. ჩემთან უნდა ჩამოსულიყო რაღაც საქმეზე, მაგრამ არ გამოჩნდა. მე მქონი ხიმიკი ამახია. ხო, მარა ახლა არ მძალია, ხომ გითხარი? მე მინდა ის დედა მოტყნული ინგლისელი იმ დედა მოტყნულ ხიმიკთან ერთად გააქრო ამ დედა მოტყნული პლანეტიდან. შენ ვერ გაიგე, დასასვენებლად მივდივარ. ისმინე? ამას თუ გამიკეთებ, იოას მარკერ კლინ ჩამოგაჭრ. პლუს პრემიას 100,000. თუ ამ საქმეს ორ დღეში გააკეთებ, ეს გააკეთე, მერე რაც გინდა ისქე, გინდა დაისვენე და გინდა სკურკაზე გასრიალდი. 250,000. მოსულა. მიდი. მოსულა. შეგეცი. ბაჟი მოგესალმებათ. გისურვებთ ბედნიერ ფრენას ჩვენი ლაინერით, რომელიც ასრულებს ტრანსატლანტიკურ რეისს ლოს-ანჟელესი-ლივერპული. მობრძანდით. ჩასტომის დასრულებამდე დარჩა რამდენიმე წუთი და სულ მალე ჩვენ ავფრინდებით აერში. ხდება. რა? რა არის? ლივერპული, ინგლისი. ამერიკელები არიან ყლეები. თავში ერთი მასტერკატვინი არა აქვთ. ერთმა სირმა ლოს-ანჟელესში რა მკითხა, იცი? ინგლისური სადისავლეო. მე მკითხა. ჯესუს ა ბანდიტი. ინგლისელ კაცს. რა იყო, არ გევასება ამერიკელები? მაიცა რა. არ მევასება კი არა, ამერიკელი რაც არ უნდა მაგარი ნაშა იყოს, დაჟი არ ამიდგება რა. ერთხელ ფლორიდაში ერთმა სირმამ მკითხა, ინგლისელები ფეხბურთზე რომ გიშდებით, მაგ სირობაში რა მოგწონთ? ერთ ბუზდას დევს 22 კაციო. მე ვთხარი, კი, კი, ზმაო, მართალი ხარ, აზია ბაზარი, 22 კაცი, ერთ ბუზს დაძდევს მეთქი, მაგრამ 22 ვერ მიმენა შესა ამერიკას. ტელეფონს უპასუხე ან გადააგდე. ჩემი ძოლია. ეხლა მისმინე, იმ ქიმიკოსს რომ დავხვდებით, ამერიკაზე ეგეთი რაღაცეები აღარ ილაპარაკო. ეგ ვიღაც წამლის ბარინგა კი არ არის, გენიალური ქიმიკოსია. ეს ხლეა რა.
მისმინე, მე დურანს ვუთხარი. იმ ელმოს აეროპორტში დავხვდები, შენამდე მოვიყვანდა ჩაგახვდები. გულწრფელი მასპინძლობა და როგორ მოგწონს ჩვენი მზიური ინგლისი და ეგეთი სიღრმეები მე სულ ყლეზე მკიდია. ამიტომაც ახლა დავხვდები. იქამდე მივაცილებ, დურანს ჩავაბარებ, ჩემ ბილეთებს ავიღებ და კარგად იყავით. გაიგე? აქ მარცხნივ გადი. რა მარცხნივ? გვაგვიანდება. მარცხნივ გადი მეთქი ბიჭო. მოიცა, მოიცა. მაგარი რაღაცა მოვიფიქრე. ელმოს გამოგოლებული ნარკოტიკის ფორმულა მე დაშე რომ დავითრიოთ, დურანი საერთოდ არაფერში აღარ გჭირდება. მოდი შეხედე. Manchester-ი Liverpool-ი თამაში არის ხვალე. ამის ბილეთებისათვის უბანში ბიჭები საკუთარ მამიდებს ხრავენ. მე კიდე მამიდა არ ამყავს. ამ საქმეს ხელი იმიტომ მოვკიდე რომ დურანი ბილეთებს მაძლევს. შენ გაქვს ბილეთები? არა გაქვს. ამიტომ გააჯვი. უზიშვილი მოუთხან, რა დროს ფეხბურთია? მაგარ შანს უშვებ, მილიონებს ვიშოვით, მილიარდებს. ფრენკი, მისმინე, ამ ყელს მიხედე. ტვინი ამერიკელი რო ჩამოდის, გავარტყი ამერიკელებს. მოიცდიან. მინ დაუთხრა ყველა ყლეს ტრაქში მოთხნათ Manchester's Manchester-ელო ყველებოდა ფუჩურებო გიცხნით გულთქილ სალამს ლივერპულიდან ხვა სტადიონზე თუ მობრძანდებით გებირდებით რომ მაგრა გაგაფარჩაგებ ამას შეგვარა ვიკიპსიც ალექს ჰერგინსი გაზონზე ნუ გამოდი ხარტ სადახარ შეჩემო აკავა რა მიდი მიდი დროზე დროზე დაგიჭერ მოგიტანა ეს და შეგა ბიჭო ახლა დავხვდეთ იმ ამერიკას ლორენსი სად არის საწავიდე შენ ხო იქ დატოვე არა ყვერო შენ რქვი ნიბრუნდი ნიბრუნდი და მოიყვანე შვები ბიჭო შეიკარი სიცხვილია და მე გაჯვიქნა ზალბორინმა მაგარი რაღაც ჩამოაქვსო თან ბლომათ არა ხოდა ჩე წავახიოთ რა ვინა? ვინა ჩემი? შეუძლებ ბუზიშვილი ვიყო. კლეო! მოაფსამ ჩემ ზიზია თოფლებზე. ბიჭო და დესუსას რო აგიგნება? ეხო იცი რა შენძრეულია. შეძეცის დესუსას. ჩემი ბუზი დედა მოვთან. სადაც ჩემდება პირში თუ არ მივწე. ჰე? დესუსა. კაი, კაი. ჰე! ჰე! ფელიქს დე სუზა! მოიხედე აქეთ რო განაპანაკები. ფელი პირი მომწრა, ფელი სხვილი მომწრა. რამდენი ყლე დადის? ბიჭო, გესმის ჩემი? მიპასუხე. დიდ კნოპკას დააჭირე. გვერდხო. ახლა უნდა ვიპოვოთ კაცი, ზანგი, მაღანა, გამის კაბაში ჩაცმული, ბორესმა ეგრე თქვა, გაიგე? და საბაჟოზე დავაჭერინო, ხო ეგრეც? არა, არ არის ეგრე, საბაჟონ უნდა გაატაროს და შენ მერე დაეხოსდები, კვერცხო. ფელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ.
დაეხოს და ერთი ტუფი ძალიან მეჩქარება უნდა შეგამოწმოთ მალე მოჩებით მოითმინეთ და ჩანთა გახსენით თუ შეიძლება კეთილი შენი ჩამოსვლა ნისლიან ალბიონს თუმცა შენ ისეთივე სასურველი სტუმარი ხარ როგორც ტვიტერი მაგრამ ფეხბურთის გულისთვის რას არ გააკეთებს კაცი შენ ფელიქს დესუზა გულამ მაგაუმაგზავნა აქ სხვაც უნდა ყოფილიყო ლორენსი მაკარაში ჩემ ძღოლი ხარ უბლატაო რა ჩემ თუ შეხარ ფეხბურთის ბილეთი მეორე იერუსი მე14 რიგი აბასადა ლორენსი სადარ დაღრუდი ბიჭო სადარ ლორენსი მიდი ეს უკან ჩადე და დურანს დაურეკე დროზე გაიგერავით რა უკან ჩადეო ეს რა არის ლორენსი მაგას მეწყედა მაგრამ მკვდარი რატოა შენ ამ მიხარი ამას მიხედეო შეკლეო მეკითხარი ამას მიხედე მეთქი ამას მიხედე მეთქი ხوار მიქვამს შენი დებილი კეთა შევეცი დაკეთე რა ხლეობა ნელა როზე გადარეკე ქურანთა თორე მოგიწანავთ დებილ დედებს სად არის ის კოლბაყლე ქიმიკოსი მან ლორენი არ არის? არის. მე კიდე გეკითხები სად არის მეთქი ისეთი ყლევა. რაღაცა სატრაგეთ. ფორმულას ან დღესვე იყინით, ან კარგად იყავით. დესუზას და მალაპარაკეთ. დესუზა, დესუზა. მე არაფერ შუაში არა ვარ. ამ ზაგმა უკვე ტვინი მომიტყა. რაღა მომისმინე, დაგარწყით მაგ ზანგსაც და შეჭ. დროზე აქ მომიჭრია რო გეუბნები. დროზე. ფორმულა ვისაუბრა ხიმიკი. ლორენსი არ არის, ახალი ქიმიკოსი მინდა. გავიგე, გავიგე. ქიმიკოსი იქნება. კარუზას დაურეკავ. ისიც მაგარია. ო. აბა მაგას რაგონია? ამ დებულს ნატოჩის შეკი არ გადავიხდი. კარუზოს დაურეკავო. ვის? ხიმიკია. ისმინე. მაგდანგს გაუნთხილი. მერი რა ზანგია? ეს იცხო ზანგია. კაი ხო, გავიგე. აუ, უშეკლეო. ახლა რაქნათ? დავლიოთ. ან ჩამოთ რამე შემწვარი ქათამი კარტოფილით და მთელი ამბები. ქათამი და კარტოფილი რომდომებოდა პარიზში ჩავიდოდი. მე რა პრობლემაა? პარიზი აქვია, წავიდეთ, შემწვარ ქათმებზე ზანგებს მიაქვს ქიქაურობა. მოკლედ ჭამა გინდა. მინდა. სუნცუნ როგორ ახა? ნახე შენი ძველი შეყოლებული. იარაღი მინდა. გააქვს ჩემთვის რამე. მინი 14. ცირეკალიბრიანი, ქრომირებული და რამე. 20-იანი აბოიმა. მაგრამ შინაერი ცნცულასთვის 40-იანი შემეძლია რომ გავჭითო. აგერ ჩეხურებით სამახს. ო, ჩაზატოს და 18? მინდა. ჩვენი ძირფასი დესუზას საყვარელი იარაღი არა? გული ამიჩუხდა. გაგახსენდა ძველი დრო? იმასაც ენატრები? შენც ალბათ. ჰა, იღებ რამეს. ბერე და ჩაზატი ტყვეები. ვა! მინი 14 ზამადა და მორჩოთ, მეჩქარება. მეჩიცი. დურანის ახლიდან კიდე ვარ გამოდის? მაიცა რა. სად უნდა გამოვიდეს? ვისაში სჭირდება ქუჩაში ფუასილიანი ყვერი?
მაგან ეგ ვასილი კიდე ვერ მოიჩინე. ვერა. აქ ისევი სირკია. არ და ბავშვობიდან ვერ ვიტან სირკს. რა არის სირკი? ლომის სტრახში გაგვეხებული თავები, ძნელი კლაუნები, გატინებულ ცხენებზე მოწყნაური აკრობატები. ეს და ეს საჭიროა. შინდა ბუნებას გილოცა. გამომარჯვით. მადლობ ძმა. არაფერს. რა ჭირს ამ შემწვარია თუ მოტყნული? შიქო არაგა, ეროვნული კერძი. ეროვნული მოტყნული თევზი. მაკაბაში ყველებზე აქცივა? კიდა? ეტე ნახულ ბიჭო. ბატონო მაკელროი, გამარჯობა. კაბაც ძალიან გიხდება. მოდი საქმეზე ვილაპარაკოთ. ჰეი, წყნარად, ბატონი მაკელროი ჩვენი სტუმარია. აბა ბიჭებო, იარაღი ამოვიყოთ და მაგიდაზე დავალაგოთ. დეშურზა? ფილიქს. Всё. ხომ მოგიყვანე, მომეცი ბილეთები და წავედი. იარაღი ამოიღე. მომეცი და წავედი რა. შეხო არაგაკ სამწახვედი და და იარაღი და წაეგდი აქ. აჰა. ქიმიკოსი რომელია? კარუზოა გაიჩანი ამ ქალაქში ყველაზე მაგარი ეს არის. როსტავერ ლაპარაკობს ყელში დაჭრეს და დესოზა რა ქვია შენ რა სამხურობ? რავი რაღაც ნიტო პონტია. რა ნიტო პონტია? შენ სემისა დაწყნარდი რა წაკი დააყენე. აბა ბატონო მაკელროი, ახალს რა გვეკეთეთ? LSD ჰალუცინაციებს იწვევს. ჰეროინი დოპამინზე ზემოქმედებს და დაახლოებით ისეთივე შეგრძნება გაქვს როგორც სექსის შემდეგ. ამფეტამინები ადრენალინს ამაღლებენ. კოკაინი კიდევ ტვინის სინაფსების მოქმედებას აუმჯობესებს. ჩემი პროდუქტი 51 ჯერ უფრო ძლიერია ვიდრე კოკაინი. 51 ჯერ უფრო ჰალუცინოგენურია ვიდრე LSD და 51 ჯერ უფრო ენერგეტიკულია ვიდრე ექსტაზი. მოკლედ ჩემი წამალი უმოკლეს სიგზა. მერთისკე. ძალიან კარგი. აზი ხარ? ფელიქს დესოზა. ეს მგონი ცოტაა. ცოტა რატო? მილიონი ფუნტია, ან დოლარებში მილიონ 600000. ჩვენ სხვა თანხაზე შევთანხმდით. ამას 18 მილიონ 400000 აკლია. შენ მე ბიჭო, ათხოვარი ხوار გონივა. არა, არა, ეს არის ავანსი. პრედაპლატა, ფრი ფეიმენტ, მე
ჯერ 1,000,000 მოგცემ, ბაზარზე პატარა პარტიას შევაგდებ, მოთხოვნას შევისწავლი, თან იქნება სტრეპტოციტი მაძლევ და სტრეპტოციტი გადაგიხადო 20 მილიონი? საქმე რომ მოეწყობა, დანარჩენსაც მიიღებ. მანამდე ბიჭებს გავასინჯებ, ნახოთ რა სიტყვია. ხომ არტალი ვარ? მარკეტინგი ესე იგი, სარეკლამო კამპანია, ფოკუს ჯგუფები, ბილბორდები. დასუსტა ღირსი არ ახარ ახლა ტრაქში რა დაგჭრა. ამ ხელა გზაზე. ჩემი ბაყვების სამარიაჯოდ კი არ ჩამოვედ. ფორმულა თუ გინდა ფული მოჭრა. ხომ ამბობდი? ოთახის დალაგება. გვაგოიმებს ეს ნაბოზვარი. არის როლო მოიჩა. მარცხლა დამლაგებელია. არ გეცხინოთ. მარა ამ ბოლო დროს ნომრებს ისე ცუდად ალაგებენ, რომ ნერვები გვაწყდება პირდაპირ. სულ გამოყლებდნენ. თუ დამაცდი, რა თმთხოვე გაგიკეთებ. რა თქვი? ხიმიკი აღარ მოკლა. რო არ მოკლა, რამდენს გადამიხდი? ტრაკი დააყენე და მისმინე. მაგ ხიმიკს თავში აქვს ისეთი რამ, რაც 20 მილიონს მაშოვნინებს. ხო ხვდები რამ ხელა მნიშვნელობა აქვს მაგის თავს ჩემთვის და ჩემი მომავლისათვის. ამიტომ ხიმიკი კი არა, ყველა მოკალი, ვიც მაგის თავს მიუახლოვდება და მაგის ტვინში ჩახედვას მოინდომებს. კარგად გაიგე, რასაც გეუბნები. შეგეცი. ან შენტრაქს როგორ უნდა ხედავდე? მოხდა ბოზიშვილი. ცა. ტრაქში ამის დედა მოხარ. ტრაქში თორე ახლა პირველად მოხდა რა. შენ ვის ტრაქზე ლაპარაკობში? კაბიანო ხალე. დროზე რა? დაკიპოლი. დაეთესლი ახლა აქედან და ნახე რა მოხდა. იქნებ გამაგებინო რა ხდება ამ დედამოწყულ ქალაქში. რა ხდება? ვერ ხედავ ტრაქში დამჭრეს. რა გაატრაკე ჩემი ტრაკი? შეიტანე ტრაქში. ანძრიე გასიებული ტრაკი დროზე. ნელა შეჭი. აცხინებ ხარე სიარე. დაშვები, სატრაქში დადიხარ. გაიწინე და
დავი. მარჩვი, მარჩვი. სადგან ვიღებ ქვენი ფუნა დიდი შევეც. Hey. ნაშები პროდიუსერ რატო მიდიხარ? მაცალებ გარე. ვიშია. Hey, გადაჭი, ბიჭო. დედის პროჯი შენი დედის პროჯი მოხარ ციმიყურე რას უშები მანქანას ჩემი დედამოჩი ნელა შენი შუმახერი დედა შევეც ბლა უშენი ეხლან ყნავენ ან შენი მანქანა იტყნება მე მეორე ვარიანტი მირჩევნია რა ვაი მე ფასიშვილი საფასებ ძმაო. რა? არხები ძმაო, გადაცვლა გვინდა. პრობლემა არ არის, გაგიცვლით. ეს იაგვარი დატოვეთ 200 ფუნტი დაამატეთ და კაი მანქანას ჩაგახუტებ. რუსულა. რუსულა? შეგეცით, შენს და შენს. კაი, ნაღდი მყიდველები ჩახართ. 50 დავაკლებ. მოიცა.
მოიცა ერთი წუთი მოიცა შენა გადაიჭვი თავზე შეკიდე რაც შენ გამოშდი მაგის მე მომეთხლა დედისტრადი ტრაქში დამჭრეს ზაღლებს ვეგონკავე მანქანა დავამტვრიე მორჩა მე ჩემი საქმე გავაკეთე ყლეზე მკიდიხარ ახლა აიღე შენი ჯოხები გაიკეთე ტრაქში და დაახვი იმ დედამოწმულ ამერიკაში ეხლა შენ მომისმინე შეყლის ყლეო ყლეზე მკიდიხარ ამ საქმის გულისთვის ერთი ბატალიონი ბარიგები ავწი ჰაერში ახლა გავა რაგდავ ზილავ ვიღაც ბომშთან და სუპერ ყლესთან ერთად მე მჭირდება მანქანა რომელიც დადის და შენი ეროვნული სიამაყე იაგუარი ყლეზე მკიდია აი ეხლა მე შემომხედე რომელი დედა ტერეზა მნახე შენი დედა მოწყნული პრობლემების გულისთვის ჩემი მანქანა რატო უნდა გადავაგდო დედა შევეცი So who's the girl? Chemi Julie Nasha. Quarto. How? Aba akhla mitkhari mandra khteba. Iseti arapedi 7 klari katsi gdia. მე მგონი ნარკოტიკებით ვიპოვე, ოღონდ რაღაცნაირებია. ლურჯია და კონფეტებს გავს. და შენ კი რა ხდება? როგორ ახლა? რა? შეხوارა გა. რა როგორა ვარ? შეყლეო. გრუზავი კი ძლივს გამომაძრეს პროჭიდან. ახლა კარგად მომისმინე. ეგ ლურჯი კონფეტები აიღე, არ შეჭამო. ლაბორატორიაში წაიღე და ანალიზი გააკეთე. დროზე. სხვა რა ხდება? ამ 7-დან ერთი ძოცხალი გამოდგა. იცი ვინ არის? ბუასილია დურანი. დურანი? ახლა მაგ დურანს მოკიდე ხელი ბუასილია საყვარში. და ჩქარა აქ მოათრიე. და რო უკდება? მაშინ უფრო ჩქარა მოათრიე, გაიგეკვერცხო. ორი წელია. რაც არ მინახავს. ამერიკაში წავიდა. სახელიც გამოიცვალა, დაკოტა დაირქვა. ჩემი მოკლა ვიღამ დაავალა. ეგრე არ არის. მაგას რომ შენი მოკლან დომობდა. უკვე მკვდარი იქნებოდი. მოდი აბა. ჩემ ტრაქ შეხედე. ზუსტად იქ გამარტყა, სადაც თვითონ უნდა. ესე იგი მე და შენ ჯერჯერობით ვიღაცა სოცხლები ვჭირდებით. ვიღაც ნაბოზვარმა გაკეთებული საქმე ჩამიშალა. ეგრეა. ნაბოზვებს რა დალებს? აბა რა, იქ სადაც 20 მილიონია, იქ სულ ცოტა 20 მილიონი ნაბოზვარია. ამ ქალაქში ყველა ნაბოზვარ შეიძლება. ამიტომ ახალი მყიდველი უნდა მიპოვნო. 20 მილიონი ნაბოზვარში ერთი მაინც. მისმინე. მე მინდა ფეხბურთის ბილეთები. შენ შეგიძლია მიშოვო? 20 მილიონი დიდი ფულია. შენ თუ მყიდველს მიშოვნი? მე? ფორმულას მივყიდი, 20 მილიონს ავიღე, 5%-ს მოგცე. ეგ მილიონია. მილიონა თორ ბილეთს კი არა მთელ სტადიონს იყიდი. თამაში ხვალა? ხო და რაღაც გეხარ, გაინძერი. ფეხბურთი. რა кайფია ამ ფეხბურთში? You ever want to get the girl? Ert burch dazdevs? 22 gamoqlevebuli. What the is raris? Raris. Ar mitkhla akhla kompetiao. Ay ay ay. Yeah. Shit. I got a gash motebuli. კაი პუნტი გაჩითე და მე ყლეზე დამიდი არა? გაბალატავდი არა? შეყლეო. შენ კიდე ხო გითხარი იქით იყურებ კი შეყლერო. მოკლედ ამ საქმეს.
15%-ზე მე გაწყვეტ. არა. კარგი. ماشي. 30%. ან კიდევ უკეთესად, 50 მე, 50 შენ. ზმულად გავიყოთ. 60 მინდა. 60 კი არა, 1 მინდა, თანაც ახლავე. მოკლედ 50-50. მოსულა? კაი ბიჭი ხარ. მიდი ყორცხო. ჩამოუშვი. ჩამოუშვი. ფუშენი. ყლეო, ყოვლის მომცველი ყლე ხარ, ბაჯაღლო ყლე ხარ, ყლეთა ყლე ხარ, შენი დედა შევეცი. აი აი, მეგონი სწორი ბაზარი ბოი. ცენტრი უნდა იპოვო, ცენტრი. ცენტრი ამთავარი, ცენტრი, ცენტრი. გადია ქედა. გაჭი. ბიჭო, შენი ცენტრი, ნუ შემოდიხარ ჩემ ენერგეტიკულ ველში. გაი. გაი. დაწყდაქტი. სულ დაიცენტრე შემისა. ალო, ისმინეკიკა, თუ მეტყვი როს გახდები მეფე, თუ არა და ისევ ისეთი ხუერი იქნები როგორიც ახლა ხარ. თამას კდი ყლეზე ფელიქს დე სუზა, მე ხომ ისედაც მეფე ვარ. მომის ბაზა პერეკა ხელა თქვენი ლეიტენანტი ხელა ხელა. მოკდა. ერთი წუთი დამელოდე. ალო, დე სუზას ველძებ. რაო ჩიტო? აგი ჯუჯუნ და პატარა. აი ხანია ჩემთან აღარ ყოფილა. სად შეიძლება იყოს? მოიცე ერთი წუთით. მისმინე, მე და ჩემმა კომპანიონმა გადაწყვიტეთ დიდი საქმე შემოგთავაზოთ. ვიცოდი, დღეს უმ რაღაცა ძალიან ძალიან გამიხარდებოდა. მოიცა? აუ, ეგ რაღაცას ატრაკებს. კი, ყველგან. ერთი წუთით მოიცა და დაფიქრდე. მომე დაველაპარაკები. 20 მილიონიანი საქმეა. არაფერი განსაკუთრებული. ოღონდ შუა ღამემდე უნდა მოვასწროთ. აა, ელა მაკენროი. 20 მილიონი ძალიან კარგია. Yes. ახლა ბევრი რომ არ გავატრაკოთ, მე მაგ საქმეზე თანახმავა. ოღონდ ნიმუში მჭირდება. გასაგებია ნიმუში, სუპერ ნიმუში. ისეთი ნიმუში რომ ტრაკით გალობა დამაწყებინოს. გასაგებია? აბა ე. ესეც ასე. ახლა მომისმინეთ. თუ ჭვიანაც მოიქცები შეიძლება დაგეხმარო კიდევაც. შეგეც. ეს კურკლი რა არის? ეს კურკლი არის შენი ახალი ლიმუზინი. მინი ლიმუზინი. რა კიდე ბიჭო? რა გამიტრაკე საქმე? ლაბორატორია მინდა. მინდა რა? მჭირდება. აუცილებლად მჭირდება. მე ამ ქალაქში არც ერთი ლაბორატორია და არც ერთი ბიბლიოთეკა არ ვიცი. გაჯვით. დაგვიბრუნდა ქალბატონი. ჩათლახი. დესუზას ვეძე. დესუზას ეძებს ქალბატონი. მე რა ჩემგან რა გინდა? კარგი რა. ბიჭი გამეუბედურა. მიატოვა და ეხა ნახვა უნდა. ჩემი ბრალი არ იყო. აბა ვისი ბრალი იყო? შენ კიდე ხალხის ხოთვი დირჩენ, თავს თუ სხვა სამსახური შოვე რამე? შეიძლება შემოვიდე. რა აზრი აქვს? ეგ უსაქმური დილამდე მაინც არ მოვა სახლში.
კარგია, სახლში დაბრუნება. ძალიან გამეხარდა შენი დანახვა. რაღაც ახალი მინდოდა. ლივერპული მომბეზრდა. ვერ ვიტან ამერიკას. ჭყიალა მოზამბიკია. საწოლშიც ლივერპულის ფორმით იწვა. კიდევ კარგი ბუცებს რომაინც იხდიდა. ხიარული გოგოა. სულ მაცინებდა. ჩემი გულისთვის ნებისმიერს მოკლავდა. პრობლემები აქვს. პრობლემები აქვს. არ უნდა ჩამოვსულიყავი. უნდა წავიდე. აკრად წერია ყველაფერი მომეცით. მაგრამ ეწევინება. სიგარეტი გააქვთ? ბოდიში. სიგარეტი მავნებელია. ჩემი ბუშტი უფრო მავნებელია. მომეცი ნიკოტინი. ნიკოტინი დროზეში. ნუ მეყვირი ხარ. ინდოელი ვარ, მარა კაი ბიჭი ვარ. ჰა, ტრაცის სამას კიდულობთ! ვამახო შეგვცა. შენ! და შენ! ლიუკიანო! გორილა, ჰო, გორილა! გორილა! აიღი თქვენი ყნეობები და ჩემთან წამოხოთ, ჩემზე იმუშავებთ! თქვენთან სად? ლაბორატორიაში! მოიცა გააქვთ? აბარა! შენი მეის ხوار გონივა ზიღაცისა რა ქვია იმას ისა ხლე არგინდა გენიოსი თუ ხარ ამ საქმეში რა გინდა? ერთხელ მივქარე. 30 წლის წინ. აკრა წერია, ყველაფერი თავისუფალ გაყიდვაშია. აკრძალული არაფერია. რაღაცას მატყუებ. არაფერს არ გატყუებ. ინგრედიენტები ლეგალურია. თავარია როგორ შეაზავებ. მაგათ ეთყობა რაღაც ფორმულა გამოიგონეს. მართალია. აბა ამათ შეხედე. შენ ჩუმადიყავი შემსუქანო ყლეო. ეგრე ნუმელაპარაკები, შენ და ის ხო არ გოდივარ. ნისმინე. გეხუმრე. გეხუმრე. გაიცინე? იდი. შემსუქანო ყლეო. ე, სირებო. ფორმულა 51. ლურჯი და წითელი ფერების. წითელი ფერის ჯობია. ჩაყლაპავთ და ერთ წუთში მთვარეზე ივლით, ჩუსტებით. ჩიშენ! რა პრობლემაა? ფორმულა 51. ძალიან რთული სახელია. ეს ხერები მაგას ვერ დაიმახსოვრები. შეხედე რაზგვანან 3 წლის ასაკიდან кайფში არიან. ბავშვობაში დედმამას ერთმანეთისგან ვერ არჩევდნენ, ეგენი ფორმულა 51-ს დაიმახსოვრებენ? ან შენ რას გიხსნი უკვე მთვარეზე ხარ ჩუსტებით? რატომ არ ჩეყლაპე? რა არის ეგ? ინგლისური მარილი და დინამიტი. Oh, my God.
ხაკები ქერით ბიჭებო? გუგუეთები, ცოტა მომისხრიდე რა. მადლობა, მადლობა, ისია. რაკენი, ყველაფერი კარგად, ძალიან კარგად. მაგარი კაბა. ამით გარო დაგინახე. მოდი მე დაბლა ჩავალ. აჰა. აქ იქნება. კაი. რა ხდება? რა პრობლემა? არა. არაფერი. ყველა პრეპარატი, რომელიც შედის ამ ნარკოტიკის შემადგენლობაში, არის აბსოლუტურად ლეგალური. სოფლიოს ყველა ქვეყანაში არც ერთი აკრძალული არ არის. შეგიძლია ტანკერით გადაზიდო, თუ გინდა მილსადენს გაიყვან. ამ პლანეტის ყველაზე თესლი ძაღლიც კი ვერ გაგიტრაკებს. ფორმულა 51. შენი იქნება თუ 20 მილიონს გადამიხდი. გამეგე? ქიმია. ჩემო ძვირფასო. რა არის ქიმია? თუ არა საშუალება რომ შეიყვარო, მოყვასი შენი. ჩვენ ერთმანეთს გავართ ჩემო ქიმიურ ოცმაო. ჩვენ დიდი მიზნები გვაქვს, ძალიან დიდი. მე ბავშვობიდან ვიცოდი რომ წამლის ბარიგა გავხდებოდი. დედაჩემი მამაჩემს სცემდა, მამაჩემი ჩემდას სცემდა, ჩემი და ჩემს ძმას სცემდა, ჩემი ძმა კიდე დედაჩემს ტყნავდა, მე რომ ნარკოტიკი არ მქონოდა, დედაჩემს ტრახში მოვტყნავდი. ეგრეა. ნარკოტიკი სიკეთეა, ნარკოტიკი სათნოება. ნარკოტიკი ჩვენი მეგობარია. ასე რომ ჩემო ქიმიურო ძმაო, მაკაბის ქვეშ კრუჟაოებიანი ქალის ტურსიკიც რომ გეცვას, შენგან მაგ ფორმულას მაინც ვიყიდი. როგორ ხარ ძვირფასო? შეფი მომიგდა. ფეგბურთის ბილეთები გაუმაზე. და კიდევ ტრაქში მაქვს დიდი ნახრეტი. დანარჩენი ყველაფერი რიგზეა. შეაშვები. ვიზენადილობ.
ის დაენძრა. იცი მე შენ გეძებდი. ხო? აიღო ტრაქსი უნდა მიმკურნალო? როგორ მიხვდი? მერე წამალი სადა გაქვს? წამალი აქ მაქვს. ორმოცი წლის წინ ამ ქალაქში გაჩნდა ჯგუფი, რომელმაც გადატრიალება მოახდინა მუსიკაში. დღეს აქ გაჩნდება ისეთი რამ, რაც გადატრიალებას მოახდენს თქვენს ტვინში. ბატონებო და ქალბატონებო, ზადხართ მოთხნათ მზე და ტრაქში გამოისვათ დედამოწყნული ცისარცხელა! მზად ხართ! მზად ხართ! ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით ცაში! იცი როგორ ძალიან მომენატრე? მე რატომ არ ჩამოხვედი? ხო მიცი, ამერიკას ვერ ვიტა. ისიც არ ვიცოდი სად იყავი. ორი წელი შეგან არაფერი ისმოდა. მაგრამ ჯეროდა რომ იქნებ გადაიფიქროს და დაბრუნდეს თქო. თავიდან დავიწყოთ. თქვი რამე. ეს ჩემო ქიმიურო ძმაო, გახდება ეპიდემია. მოხდება რევოლუციები და ამხომე მთავრობებს მოითხნავენ დედებს. 20 მილიონი მაწყობს. ხელისად მოვაწერო. რა? რა ხელი მოვაწერო, ბიჭო? შენ შემთხვევით ხო არ ანძრევ? შენ რა გონია ვერ გავიგე? კონტრაქტს გაგიფორმებ და პირობები რომ დამირღვიო სასამართლოში გიჩივლე? თქვენ ინგლისელებს მე მგონი შიკა გაქვთ. ეს დედამოწყნული დავიჯერო ესეთი ძნელი გასაგებია? გიხსნი ადამიანური ენით. შენ მაძლევ ფულს, მე გაძლევ ფორმულას, გაიგე? დიახ, ჩემო ქიმიურო ძმაო, დიახ. გასაგებია, მე თვითონ მიდი პრობლემა არ იქნება. ოღონდ იცოდე. ჩემ საქმეებში არ ჩაერიო. შენ თვითონ რომ ჩამერიე ტრაკი მაგიდომ გადგინა. აბა კარგად. შენაბოზვარო. ო შენი! რა ქვეყანა ამის დედამოწყან კაც ნარკოტიკის გაყიდვას არ გაცლიან. კარგი, რა ჩემთან დამახვიდე. ბოზებს იცოცხლე. რა იყო ბიჭო, რამ გაგაგორა თეზაღლები? ამ კვირაში ხო გადაგიხადეთ? Thank you.
რა სტანდარტული სიტუაცია რა. ლიფტი მუსიკა, მაგარი ნაშა, დიდი იარაღით და ზანგი კაბაში. ნახე ვინ ეკავს? ვინ არის შოტლანდიის ელჩია? მიესალმე ბიძიეს. გამარჯობა ბიძია. განშორება სიყვარულს ვერაფერს დააკლებს. მე ხომ შენ ასეთი ნასი დედობრივი სიყვარულით მიყვარხარ და ახლა შენსკენ მობრინავ ჩემი სიყვარულის ფრთებით. რა გინდა? ფორმულა. ჩემი ფული სად არის? ფული აქ არის. ჩიტუნა. ძალიან მოენატრე. შენ და რანდეს გიხდის? ფერს იარე. აშასე, ეხლა მე მომისმინე. ამომიყვანე აქედან. როა მოგიყვანო რას მომცემ? ამომიყვანე და გეტყვი. ჯერ მითხარი. რა? რა დააკამდე რაც იყო ყველაფერი დაივიწყე. და მე რასაც გეტყვი ის გააკეთე. თუ არა და იმ სახე მიჯმული სალამანდრას ჩმორად მოკვდები. მოკლედ არჩევანი შენზია. ოღონ დროზე თორემ ხელი დამეღალა იცოდე. კარგი, თქვა დაგთანხმდი. მე რას მივიღებ? რას მომცემ? მილიონი ობლიგაციებით მოსულა? ახალ ტრუსიკს იყიდი, თმებს შეიღებავ. მოკლედ ახალ ცხოვრებას დაიწყებ. არა. გაწყო. არა. ამაში მინდა 10%. რას მევაჭრები? ყველა ჩაიხედე. 10%. რაც გინდა ისქენი. კაი. ვა, რა ლამაზი კაბაგაცვია. მართლა რა მაინტერესებს? მართალია რომ ამბობენ ზანგებს დიდი ბალაყანა აქვთო. ბოზი შვილი. რა? მადლობთ. არაფერს. ეხლა თუ გინდა ხელი აიღე. ძალიან მაინტერესებს დღეს დილიდან ჩვენს მზიურ და მშვიდ ქალაქში რატო დაიწყო ვიღაც კაბიანი დედამოტყმულების და ყლეების დოღი. იცოდე. ამ ქალაქში უჩემოდ არაფერი არ ხდება. ამას ხო ხედავ? კარგად შეხედე დესუზა. შეხედე. თუ არ გინდა რომ мама შენ სტრაქში მოგზაუროს, მაშინ შეყვერის კიკაბერო, ყლეო. დაურეკავ იმ შეყვერებიან ნაომი კემბელს, დაუნიშნავ შეხვედრას და მეტყვი მე დროს და ადგილს. გაიგე? თუ არა და ყლელობის თანამონაწილეობა? იარაღის უკანონო ტარება, სხვა რაღაცებსაც შეკტენი და შემდეგი 20 წლის განმავლობაში ტრაკი მიშვერილი გექნება ყველა ინგლისური ციხის ყველა ინგლისელი პიდარასტისკენ. ასე რომ შვილო, დაიცავი ჩვენი ეროვნული ღირსება და დაგვაჭერინე ეს ნაბოზვარი ამერიკელი სანამ შვილები გაგვიხრწნა. დამეხმარე და დაგეხმარები. 8 საათს გაძლე. ჩაეტევი? შენთვის შენთვის უკეთესი. ვერ ჩაეტევი და დაგენძრევა. ერთი წუთით. ბაკამ. გადააჯვით ერთმანეთს.
დამეხმარე დაგეხმარე დედა შევეც დაბერდა, მაგრამ ბარე ორ ახალგაზრდას მირჩევნია დღესაც. რას ამბობ, ჯორდანს ჩიკაგოში თამაშები აქვს, ნათამაშები, ბრაიანს და მაგრეიც არც დაესიზმებათ. მეტი რა გინდა, მთელ ვაშინგტონს დაათრევს ეხლაც. მე მგონი დღეს შაკილონილი ჯობია ყველას. მაგ შენ შაკილონილს ჩემი ბებერი ჯორდანი გააბახებს საერთში, სადაც გინდა, როცა გინდა და როგორც გინდა. აქ რა არის? ხდება რამე? ეს რა არის? შავე პუდინგი. ღორის სისხლით. ამიხსნით ვინმე რა ხდება აქ? ამანიცი შენს გოგოს რა შესთავაზა? მე უკვე დავთანხმდი. აბა გისმენთ? სალამანდრა ამას დაპირდა 250 000 დოლარს მე რომ მივეყვანე. მე კიდე ისეთი რაღაც შევთავაზე. რომელზეც არც ერთი ქალი უარს არ იტყოდა. ალბათ ხვდები, რასაც გულისხმობ. ქალი კიდევ იმისია, ვინც უფრო მეც თავაზობს. მოკლედ, ორი ვარიანტი გვაქვს. ან ხარჯავთ ამ პულს, რომ ძაღლობამ თავი დაგვანებოს, ან კიდევ ვაკეთებთ 20 მილიონიან საქმეს. მე მგონი ხვდებით, რომელი ჯობია. მოსულა. აი ამის გულისთვის მოგიტყნავ დედის დრამს. ნუ იგინები ბიჭო, სულ გაუძლელ და ამბავ დროს. ჩემს ლოგინზე არ იტყნაუროთ. ხო, ხო, ბავშვები ხომ აღარ ახართ? ამ საქმეს რომ მოვრჩებით. რასაც გვინდა იმას ვიზამთ. ჩვენც მეტი რა გვინდა. შენ გადაწყვეტე. და მერე? ნუ ლაპარაკობ. ხა მაინც? But it's good. Ooh, it's real good. I know I would surely leave you, woman. Oh, if I could, I surely would. კუჭიდან უნდა მოდიოდეს შიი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 ი
ნაკრები გათავისუფლდი. ცენტრიდან! დილობეს დედა მოთხნული! აიგე!
Алло, кисмент. ვაკეთებ ჩვენ საქმეს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სად შეხვდეთ? არავით არის სასტუმრო, არავით არის ნომერი, არავით არის პორტი, არავით არის ტრანსპორტი, არავით არის სასაფლაო, არავით არის სარდაფი და არავით არის სახურავი. ძალიან, ძალიან, ძალიან საინტერესოა. არავით არის ძველი საწყობი და არავით არის ღამის კლუბი. ჩვენ შევხვდებით სრულ სიმშვიდეში, ძალიან ხალხმრავალ ადგილას. დაცვა. პოლიციელი. ბევრი პოლიციელი. მოწმეები. ათასობით მოწმე. ხვდები ადგილს. რა პრობლემა? მე მაქვს ერთი წყნარი ლოჟა. ეგეთ ადგილას და იქ შევხვდეთ ერთმანეთს. ოღონდ როდის? თამაში რომელზე იწყება? სუსტად სამზე. გნახავ. ფეხბურთი და ნარკოტიკი. აურა დედის უიკენდი მექნება? Liverpool! Liverpool! Gaeto! Manchester! არა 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 კლიფონ შენ აქ დარჩები რატო ყოველი შემთხვევისათვის შემოსასვლელებს გააკონტროლებ და რამე აბა შენც მაინც და მაინც არ ვენდობი მოიცა რა ნუ ნერვიულობ კიკას ესეთი საქმე ადრეზე გაუკეთებია ჰა როგორ ყველა მოკვდა შევდივართ და გამოვდივართ მოიცა თამაში თამაში და არ დავჭეთ? არ ვიცი. მე შევდივარ და გამოვდივარ. ფელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ. ჩამოფრინდა თვითფრინავი 505 ლოს-ანჟელესიდან. გამარჯობათ ბატონებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მაკელროი დესუზა. ძალიან კარგი, თქვენი ლოჟა მეოთხე სართულზეა, შეგიძლიათ ლიფტით ისარგებლოთ. უკაცრავად? ჰა, დროზე გამჩრიკეთ. უმაღლესი კლასის ლოჟის სტუმრები არ იჩხრიკებიან. აჰო. დამოვიწყდა. მომძანდით! მოდით, მოდით! მაგარია. კეთილი იყოს თქვენი მომძანება ჩემს აპარტამენტებში. ახლა ვიკაიფოთ ჩაჯმამდე. იგზანით თავი როგორც საკუთარ სახლში. ისია მოვლეთ რაღაც კარგ ხასიათზე ვარ. რა მე შემართავთ ბატონებო ამოსობაში მე ჩემ გეგმებს გაგაცნობთ. მე კიდევ გრანდიოზული გეგმები მაქვს. ახლა მორჩიყლე პროჭაობას. თუ დალევა გინდა მე დაგისხამ. შენ მომცემ 20 მილიონს, მე მოგცემ ფორმულას, გავიღიმებთ, დავლევთ, ვითომ მეგობრები ვართ. და ეგრევე დავიშლებით. ურთიერთობა ჩემო ძმაო. მეგობრობის საწინდარია. კარგი ეხლა. არ გვინდა ეს ერთმანეთის ტრაკის ლოგო. ოცი მილიონი ზუსტად აპლიკაციებით. ეს რანაირი 20 მილიონია? აბა შენ რა გეკონა ძმაო ვერ გავიგე. ოქროს ზოდებს მოგიტანდი აკლემებით? ნუ ჩქარობ ძვირფასო. სად არის ფორმულა? და მერე? თქვენ მე მაკვირეთ ბატონო მაკელოი, მე თქვენ გაკვირვებთ. ყველაფერი უბრალო და გენიალურია. შენ სწორი არჩევანი გააკეთე ძმაო. გაგვიმარჯოს. აა აა აა
არე ფიქრა რომ გოლიამი ჩოყდება. როგორ ფიქრობ? აფეთქებული დედამოტყნულები ხშირად დადიან სტუმრად თავის ამფეთქებელ დედამოტყნულებთან. ძირითადად აფეთქებული დედამოტყნულები საკუთარ სისხლსა და ნაწლავებში ყროლდებიან. ბოდიში დღეს რაღაც შესაბამისად ვერ გამოვიყურები. ვა, სვა ამთ რას აღნიშნავთ? ო მართლა, ჩვენი დიდი ახალი ბიზნესის სამოწყებას აღვნიშნავთ. ჩვენი გაუმარჯოს ამერიკა ინგლისის ურთიერთობებს. გადააჯვით ერთმანეთს. მაგარი კოქტეილია. გაგიმარჯოს. ძალიან მომეწონა. გლობალური პარტნიორობა, აბალური პარტნიორობა. ყნეო. შედედამოტყნულონა ბიჭვარო. პარტნიორები მორგში ეძებენ. მე ისევინა ვარ. მე ვარ ამერიკელი მონოპოლისტი. შენ მათხოვარო. შენი ინგლისი მუწუკია. მუწუკი. 51 შტატი. რა იყო ბოზო? ვერ მიხვდი ვის აქვს ყველაზე დიდი ხვერები. შენ კიდე შენი ხლეროჟის სანახავად 12000 კილომეტრი ვიფრინე. მერე? მერა? უნდა გაკოცო? თუ პირში უნდა ავიღო შენგან. შენი დევნა ხელში ამომივიდა. ახლავე შენ მომცემ ჩემ ფორმულას. ახლავე აქვე მომცემ. ეგ ახალდი ყლეზემ კიდია, როცა გეტყვი დავიწერ თავიდან. არ დაგიწერ. არ დაგიწერ და მოკლავ. მერე მიდი. მომყალი ტვინი მომეთხნა, მაგრამ ხო ხვდები ფორმულის მაგიროთ კუდარი ზანგის ხლეს შეგრჩება და გაირჭე ტრაგში. მოიცე, ჩემს პროცენტს ასუშვებით. 5% ასუშვები. შენ ვიცი მიხარ ხარ შენი დედა შალეცი. რამდენს ხლაპავ შენ შიქხუარა გაკ? ეს არის სოფლიოში ყველაზე ძვირი კამფეტი. ყალბი ნარკოტიკი. არაფერი. უვნებელი და უსარგებლო. თავარია თვით დაჯერება. ნებისმიერი ქიმიური ტესტი აჩვენებს რომ ეს სოფლიოში უძლიერესი ნარკოტიკია. ამ დროს მისი შემადგენელი ინგრედიენტები ერთმანეთს ანეიტრალებს. ეგ ზღაპარი მოუყევი დედაშენს, ბიჭო. ეს ზღაპარი მილიონები ღირს. შენ არ იცი რა არის? შთაგონების ძალა. ფორმულა 51. ეი, მენდელეევ, დაამთავრე შენი კლეური ლექცია. ჯერ არა. 23 წამი დამჭა. ხსნარი კუჩში ხდება ზუსტად 10 წამში. 81 წამი ჭირდება მის გაცხელებას და გაზად გადაქცევას. შენ 12 წამი დაგჭა. რა 12 წამი? რე ეძბოდავ, შენ შიქხვარა გაკ. ეგ ხოლგა რაღაც ჩემს ძლე პოლიცია. ჰე, სახე მოტყნულო ყლეო, დააგდე იარაღი. ყველაფერი კარგად არის. ხო არ დამაგვიანდა, ბიჭო. ზუსტად მოხვედი. ფოლოჩიკა არ უნდა დაელია. ადრე თუ გვიან ნარკოტიკი დედას მოგიტყნავს. შედი, რასუნია? აბა დააპატიმრეთ ეს ნაბოზუარი ძაღლი. ვერცხო შენა. როგორც დაგპირდით. და ნარკოტიკი? მოგვატყვე არა? თქვენ არა. ისინი. ფული ხო გადაგვიხადეს. და ეს? ეს ღირს 20 მილიონი. თუ მაგ ციხე კოშკს გულისხმობ, ეღირება ასე.
7 8 მილიონი. სამო მაგარი თამაშია. დესუზამ და დაკოტამ ყველაფერი თავიდან დაიწყეს, ოღონდ ფეხბურთის მერე. არავინ იცის რა მოუვიდა მაკელროის და რატომ ატარებდა იგი შოტლანდიურ ქვედაბოლოს. ბატონო მაკელროი, თქვენც ისეთივე ჭეშმარიტი მაკელროი ხართ როგორც მე? ამ ქვედაბოლოში ჩემი წინაპრების ბატონი დადიოდა. ამჟამად მისი ციხე კოშკი და მამულები მე მეკუთვნის. გასაგებია. თამას ხო დაასრულებდით? დიახ. გილოცავთ ბატონო მაკელროი, ჭეშმარიტი ჯენტლმენის დარტყმა იყო. ჭეშმარიტ ჯენტლმენს ეხლა გაჩვენებთ. ვაი! ამ ხარეში ამასთან არაფერი მინახავს. ჭეშმარიტი ჯენტლმენი მოდის! Inside.